უფრო დღეს გვაქვს ჩვენ მიროპოლისის პლატფორმაზე ასე ვთქვათ მიმდინარე ტრენინგების თემები. დღეს არის პარასკევი დღე. ვინც გვესწრებიან ახლები რომ იცოდეთ რომ პარასკევობით არის ტრენინგები, ამ ტრენინგებზე ჩვენ გავდივართ თემებს რომელიც არის აუცილებელი და საჭირო პარტნიორული პროგრამისთვის. თუმცა ძალიან ბევრი ინვესტორიც გვესწრება ხოლმე. აინტერესებს როგორ მუშაობს ჩვენი გუნდი, როგორ აკეთებს შეთავაზებას ამ თემის, ან თქვათ იმ პროდუქტის რა პროდუქტზე ჩვენ მუშაობთ და ასე შემდეგ. ასე რომ ეს დღე ძალიან საინტერესოა ხოლმე. ყოველთვის აი მიმდინარეობის პროცესში რისი მოთხოვნილებაც არის გუნდში, კონკრეტულად რისი მოთხოვნილებაც არის იმ თემებზე ვლაპარაკობ ხოლმე და დღეს გადავწყვიტე რომ ასე ვთქვათ, პირველი ნაბიჯები და აქვე გავამახვილო ყურადღება იმ სასაჩუქრე პაკეტებზე, რაც კომპანიამ მოგცა და ზოგადად რა პაკეტებიც გვაქვს ჩვენ პლატფორმაზე. იმიტომ რომ ახალი წლიდან ნამდვილად საამაყოა და საყურადღებოა ის ფაქტი, რომ გასული 2020 წელი დავამთავრეთ წარმატებით, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ 2.5-ჯერ არის გაზრდილი ბრუნვები საქართველოსი და კომპანიისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვფიქრობ და ვთვლი, რომ ძალიან დიდი როლი ითამაშა ამაში თელმა გუნდმა ერთად გაკეთდა ეს ბრუნვები სწორედ გუნდის დამსახურებით და ძალიან ბევრი დამსახურებული და წარმატებული ადამიანიც არის დღეს საქართველოს გუნდში. ამის შესახებ მე აუცილებლად გასნობებთ ჩვენს ჯგუფებში, რომელიც Skype-შიც გვაქვს და WhatsApp-შიც გვაქვს და ყველა გაიგებს ამ ადამიანების სახელებს და გვარებს, ვინ იმუშავა, ვინ წარმატებას მიაღწია და ასე შემდეგ. ასე რომ მეგობრებო, გამომდინარე იქიდან რომ წარმატება ნამდვილად ქონდა 2020 წელს და მე ზუსტად ვიცი რომ ეს წარმატება არის როგორც პრეზენტაციების შედეგი, როგორც ლიდერების გუნდის წევრების ასე ვთქვათ მიზანდასახულმა მუშაობამ და შრომამ გააკეთა ეს შედეგი, ასევე აი ამ ტრენინგების შედეგია, რის შედეგადაც ადამიანები სწავლობენ ელემენტარულ ნაბიჯებს, ელემენტარულ საკითხებს, რომელიც თუნდაც რეკომენდაცია რო გააკეთოს ჩვენს პროდუქტზე, ჩვენს სატრანსპორტო ინოვაციური ტექნოლოგიების აქციების შესახებ ისაუბროს, აი ამ ელემენტარულ ნაბიჯებს ვასწავლეთ, ხო? დღევანდელი დღე მიუძღვნათ ამ თემას და შემდეგ ტრენინგზე უკვე მე ვფიქრობ, რომ თვის ბოლოს ჩვენ დავგეგმავთ სემინარს და ამ სემინარზე ჩვენი წარმატებული პარტნიორებიც გამოვლენ თავიანთი უნარების გამოსამშავნებლად და გასაზიარებლად ჩვენს პარტნიორებზე. ასე რომ მეგობრებო, ეხლა დავიწყოთ მუშაობა, ხო? ესე იგი, თქვენ კარგად იცით, რომ კომპანია 2014 წლიდან არის ბაზარზე. თავიდან კი არა, დღესაც ეს არის ტრადიციული ბიზნესის, რა თქმა უნდა, ნაწილი. ანატოლი უნიცკის ჯგუფი მუშაობს სწორედ ტრადიციული გზებით, მაგრამ იყო ერთი წლის თავზე შეთავაზება, გახსნიდან ერთი წლის თავზე ანატოლი უნიცკის უთხრეს, რომ არსებობს ასეთი ინდუსტრია, რომელიც საშუალებას მოგცემ ძალიან სწრაფად მიაღწიოთ შედეგებს, ძალიან სწრაფად განვითარდეს კომპანია, სწრაფად გაიყიდოს აქციები, სწრაფად მოიზიდონ ინვესტიციები, რომ ჩვენი მშენებლობები და ჩვენ ყველა ეს პროცესი, რაც 15 ეტაპთან იყო დაკავშირებული, უფრო სწრაფად მოხდარიყო და ასე ვთქვათ, პარტნიორული პროგრამა დაემატა მეგობრებო ჩვენ პლატფორმაზე. მხოლოდ აქციების გაყიდვა არ ხდება, ეს არის პარტნიორული პროგრამა, რომელიც მთელი სისტემაა შექმნილი და ამ სისტემას ეყრდნობა სწორედ ჩვენი განვითარება. ეს სისტემა არის მეგობრებო, ყოველთვის ვამბობ ხოლმე და დღესაც მინდა გავიმეორო, ეს არის მეგობრებო, როგორც პრეზენტაციები, ტრენინგები, ვებინარები, რომელიც სისტემატურად ტარდება და არის ძალიან ბევრ ენაზე, თითქმის ყველა ენაზე, რა ენაზეც არის საიტი, ხო? დაახლოებით 20-მდე ენა არის ტარდება ვებინარები, ამას უკვე ავტომატური ვებინარები ქვია, ეს ვებინარები ყველა არის ჩატვირთული, ატვირთულია YouTube-ის არხზე და ნებისმიერ კლიენტს თუ ადამიანს თუ დაინტერესებულ აუდიტორიას შეუძლია მიაგნოს ამ ვებინარებს და ყველა ენაზეა და რომელსაც მისთვის არის კომფორტული მოისმინოს, ხო? ამის გარდა მეგობრებო, არსებობს ძალიან მოწესრიგებული, მოგვარებული ბიზნეს გარემო კომპანიაში, რომელიც ითვალისწინებს მრგვალ მაგიდას მართლობის საბჭოს წევრებთან, ასევე ითვალისწინებს კითხვა-პასუხის რეჟიმში ვებინარებს დირექტორთა საბჭოს წევრებისგან, ექსპერტებისგან, იურისტებისგან, ფინანსისტებისგან, ხო? ასევე ითვალისწინებს ვებინარებს
ტექნოლოგიების შესახებ, მარტო ტექნოლოგიებს რომ ეხებოდა, თუ არიან ამ მიმართულებით აუდიტორიის წევრები, შეუძლიათ რომ ეს მოისმინონ. არსებობს უდიდესი დიდი მასალა ასევე ონლაინ რეჟიმში ატვირთული, რომელსაც შეუძლიათ აუდიტორია შეუძლია რომ ნახოს ანატოლიურიცკის ისტორია, მისი მემუარები, მისი პროექტები, განვითარების ეტაპები და აბსოლუტურად მთელი ისტორია და არქივი, რომელიც ჩვენ პლატფორმაზე გვაქვს, მეგობრებო. მოკლედ, ბევრი რაღაცა კიდე უცებ ახლა არ მახსენდება, ამ სისტემასთან დაკავშირებით არსებობს ტრენინგები. ამ ტრენინგებზე არსებობს არა მარტო ის ელემენტარული და პირველი ნაბიჯები, რაზედაც ჩვენ დღეს ვილაპარაკებთ, არამედ არის პროფესიონალური ბიზნეს ტრენინგები, ასევე არის პროფესიონალური კოუჩინგის ტრენინგები, როგორც ინდივიდუალური, პერსონალური, ასევე გუნდური და ასე შემდეგ. მოკლედ, მეგობრებო, ძალიან საინტერესო სამუშაო გვაქვს. აქვე მინდა ყველას ჩვენს აუდიტორიას აუხსნა, რომ ჩვენი კომპანია Skyward Community არის გრძელვადიანი, პერსპექტიული სამსახური, მეგობრებო, და თითოეულ ადამიანს შეუძლია რომ აქ იპოვოს თავისი ადგილი, დასაქმდეს, იმუშაოს, შექმნას თავისი შემოსავალი და იყოს ძალიან კმაყოფილი და ბედნიერი, თუნდაც იმით, რომ ეს არის ძალიან პოზიტიური პროექტი, რომელიც ხვალინდელ დღეს, ჩვენი ხვალინდელი დღეა და ჩვენი მომავალია და თუ კი მონაწილეობას ღებულობს ადამიანი ასეთ უნიკალურ პროექტში, მარტო ამით უნდა იყო ადამიანი ბედნიერი, თუმცა დაინტერესება და მოტივაცია არის ძალიან დიდი. როგორც ფინანსური მოტივაცია, ისე ხარშიდგომისგან მოტივაცია, კომპანიის წარმატებები, მშენებლობები და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი არის ადამიანების მოტივაცია, რომელიც სტიმულს გვაძლევს და ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში ვმუშაობთ, მეგობრებო, ხო? ამიტომაც აი ჩვენი კომპანია, რომელსაც შეეთავაზა ერთი წლის თავზე, რომ ემუშავა სისტემით, სარეკომენდაციო სისტემით, ითვალისწინებს, მეგობრებო, ინვესტიციების მოზიდვას და გასაგებია, რომ ინვესტიციის მოზიდვა ნიშნავს პიროვნებებთან გავაკეთოთ საქმიანი შეხვედრები და მოლაპარაკებები, რის შედეგადაც ისინი შემოიტანენ ინვესტიციებს კომპანიას Skyward Community-ში. ამ პროცედურას ახლავს თავისი მარკეტინგული გეგმა და თავისი სისტემა. ეს ითვალისწინებს ადამიანის რეგისტრაციას პლატფორმაზე, როგორც მაგალითად პირველ დონეზე ამას ქვია სიგანეში რეგისტრაცია ქვია, ეს ნიშნავს, რომ ადამიანებს შეუძლიათ თავისი მოწვეული პიროვნებები და მოზიდული ინვესტიციების რეგისტრაცია მოხდეს პირველ დონეზე და ასევე შეიძლება რომ იმ დონეებზე მოხდეს განვითარება და ჩვენ უფრო დიდი ორგანიზაციები შევქმნათ. თუ გადაწყვიტა ლიდერმა, თუ გადაწყვიტა ადამიანმა, რომ მას უნდა რომ შექმნას გრძელვადიანი სამსახური, აუცილებელია აი ამ ჩვენს პირველ ხაზებთან ვიმუშაოთ ისე, რომ იქ შეიქმნას გუნდი. თუ კი გუნდი შეიქმნება და ლიდერი ამაზე მუშაობს, ესე იგი ფაქტი არის, რომ გარანტია იმისა, რომ სიღრმეში ორგანიზაცია განვითარდება, გაგრძელდება ეს სისტემა და დიდხანს იმუშავებს, ეს უკვე ფაქტია. ესე იგი, ჩვენ შემოსავლის კუთხით უნდა უყუროთ როგორი რეგისტრაციები და როგორი გაფორმებები გვაქვს სიგანეზე და გარანტიების სახით უნდა უყუროთ ჩვენი ორგანიზაციის სიღრმეში მუშაობას. სიგანეზეც და სიღრმეზეც მუშაობენ ლიდერები, რომლებსაც აქვთ ცოდნა, პროფესიონალიზმი, სტატუსი და რა თქმა უნდა უდიდესი სურვილი, რომ კომპანიას ფარში დაუდგეს, თვითონაც განვითარდეს და კომპანიას განვითარდეს. გამიგეთ? აი სწორედ თქვენ პირველ სლაიდზე სწორედ ამას ხედავთ ახლა, რომ ის მაგალითად, რასაც ქვია გარანტიები, ეს არის სიღრმეში განვითარებული ორგანიზაცია და იმას, რასაც ქვია კარგი შემოსავალი, მეგობრებო, არის პირადი რეკომენდაციები და პირადი გაფორმებები. აი აქ არის 15% მოზიდული ინვესტიციიდან, რამდენი ინვესტიციას უნდა მოიზიდოთ, ეს იქნება $100-დან $150,000-მდე, მეგობრებო, თქვენ კომპანია გიხდით 15%. ტრადიციული სახით რომ შევხედოთ ამ საქმიანობას და ამ მარკეტინგის ანაზღაურებას, ეს არის ძალიან მაღალი პროცენტი, მეგობრებო, 15% ტრადიციულ ბიზნესში არ არსებობს. მაქსიმუმ არის 7%, 7%-ს 150,000-იან ინვესტიციებზე ნამდვილად არავინ არ იხდის და დაახლოებით 3%-ში ეტევა ხოლმე, ასე ვთქვათ, აი ეს საშუალო პროცენტი. ნებისმიერი ბიზნესი, აიღეთ, გნებავთ, ეს არის მოზიდული ინვესტიციები, გნებავთ, ეს არის გაყიდული პროდუქცია, გნებავთ, ეს არის უძრავი ქონების ბიზნესი. აქ არის ლაპარაკი მაღალ ინვესტიციებზე.
100 დოლარიდან და 500 და 1000 და თუნდაც 10000-მდე რომ ავიღოთ, შეიძლება იყოს 7%-იც, მაგრამ მაგაზე მაღლა 150000-მდე. ნამდვილად ვერც ერთ კომპანიაში ვერ ნახავთ თქვენ 15%-იან ანაზღაურებას, ასე ვთქვათ, შუამავალი აგენტის ანაზღაურება არის 15%. ეს არის ძალიან დიდი დაინტერესება. პიროვნებები მოდიან ჩვენთან ინტერესით, რომ სწორედ იმიტომ, რომ არის ამხელა პროცენტი, მათ ამ კუთხითაც იმუშაონ, ამ კუთხითაც გაიყვანონ გზა, დაინახონ პერსპექტივები, სად შეიძლება რომ ათეს შემოსავალი შეიქმნან და ნამდვილად სერიოზულად მუშაობენ აი ასეთ აუდიტორიასთან, მეგობრებო, და ღირს კიდეც მუშაობა. შეიძლება იმუშაო 1 თვე, 2 თვე, 3 თვე, მაგრამ ის ამ აუდიტორიაში ისეთი კადრი შეგხვდეთ, ისეთი კლიენტი შეგხვდეთ, ისეთი ინვესტიცია მოიზიდეთ, რომ ორი წელი რომ იმუშაო რომელიმე სხვა კომპანიაში, მაგდენი ერთბაშად ვერ გამოიმუშაოთ. გამიგეთ, თუ კი 100000 იქნება ინვესტიცია და აქვე მინდა გითხრათ, რომ საქართველოში ასეთი ინვესტიციები საკმაოდ აქტიურად კეთდება, მეგობრებო, ხო? აი ასეა. ასე მუშაობთ ჩვენ, მეგობრებო, ხო? ეხლა მე მინდა ვილაპარაკო იცით რაზე? რა ნაბიჯები უნდა გააკეთოს ადამიანმა მარტივად, რომ არ გაერთულოს ცხოვრება და რომ არ გაერთულოს საქმე ამ ჩვენს ბიზნესში, ხო? ძალიან მარტივად. არის სულ 4 ნაბიჯი. თქვენ რო დააკვირდეთ რა არის ეს 4 ნაბიჯი, შეიძლება გაგიკვირდეთ კიდევაც. 4 ნაბიჯი არის, მეგობრებო, ძალიან მარტივი დაბადიშება, ძალიან მარტივად ინფორმაციის მიწოდება, შემდეგ შეხმიანება ადამიანთან და შემდეგ უკვე მოლაპარაკება იმ საკითხებზე, როგორ შეიძლება ინვესტიციების გაკეთება. აი ეს არის სულ თავიდან ბოლომდე. რაც შეეხება პირველ ნაბიჯს, მოპატიჟებას, არ არის აუცილებელი ადამიანმა გააკეთოს სპეციალურად დაჭერდეს ტელეფონთან, დაწეროს სია, დარეკოს ყველასთან, გააგებინოს სულ ყველას და ასე შემდეგ. ეს არ არის ხანდახან საერთოდ საჭირო, არსებობს ინტუიციური მიდგომაც. მაგალითად, როდესაც ადამიანი თვითონ არის ინვესტორი, ის კმაყოფილია იმით, რომ მან ეს ნაბიჯი გადადგა, ის ამით არის კმაყოფილი. და ამის თაობაზე პირველ რიგში ოჯახის წევრებთან საუბრობს. მე რო უყურებს თავის გარემოცვას და ახლობლებს და მეგობრებს, თვითონვე ხვდება, ვისთან შეიძლება ამ თემაზე ლაპარაკი. ვის შეიძლება რომ მან გაუზიაროს თავისი, ასე ვთქვათ, სიხარული, რომ იგი ინვესტორი გახდა ასეთ უძლიერეს კომპანიაში და მას სიამაყით შეუძლია თქვას, რომ ის გახდა მეწილე, წილობრივი მოწილე და წილობრივი თანამონაწილეობას ღებულობს ასეთ დიდ პროექტში, ასეთ გლობალურ სატრანსპორტო ინდუსტრიის პროექტში, ასეთ გლობალურ ახალი სფეროს დაბადების დროს, როდესაც სოფლიოში იბადება სატრანსპორტო ინდუსტრიაში ახალი სფერო, მეგობრებო, მეორე დონის საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ეს იქნება ახალი სფერო ამ ინდუსტრიაში და ჩვენ ყველანი ვართ აი ამ ინდუსტრიაში, ამ სფეროში, ახალ სფეროში თანამონაწილენი. აი ამის თაობაზე როცა საუბრობ მეგობართან და ახლობლებთან, ყველას აინტერესებს, მით უმეტეს დღეს, როცა თემა სოფლიო დაინახა, რამდენად გართულებულია ტრანსპორტის სიტუაციები ხო სოფლიოში. აი დღეს ამ თემაზე წამოწყება საუბრის, ნამდვილად არ არის რთული, მერწმუნეთ. ვინც ხართ მაგალითად ახლები და ფიქრობთ რომ ისაუბროთ ამ თემაზე, არ არის ბევრი ფიქრი საჭირო. მერწმუნეთ, ნამდვილად არ არის საჭირო. სულ მარტივად შეგიძლიათ ადამიანს უთხრათ, რომ მე აი ეხლა იბადება ახალი სფერო და აი ამ სფეროში, ახალ ტექნოლოგიებში მე შევძელი და შევიძინე ფასიანი ქაღალდები, აქციები შევიძინე, მე შემიძლია რომ შენ დაგაკვალიანო ძალიან მომგებიანი, სარფიანი და მოკლევადიანია ეს სარგებელი. მოკლევადა ნიშნავს, მეგობრებო, არ ახვალდაზეკ, მაგრამ თუ ვიმეს ეს მის ინვესტიციების ფასი, მოკლევადა ნიშნავს, მეგობრებო, 1 წელიწადს, 2 წელიწადს, 3 წელიწადს. და თქვენ კარგად ხედავთ, რომ ჩვენი მშენებლობებიდან გამომდინარე და ყველა ის პროცესები, რაც ხდება, მე ხლა პრეზენტაციას არ დავიწყებ, კომპანიაში რაც ხდება, უახლოვდება თითქმის 1 წელიწადს და წელიწად ნახევარს. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ იმ კუთხით, რომ თქვენ გაგიჩნდეთ სურვილი პირველ რიგში, რომ ადამიანებს შეატყობინოთ ეს ინფორმაცია, ხო? მეორე არის, მეგობრებო, ის, რომ მათ იმ წუთში ჭირდებათ მასალები, გეუბნებიან რა არის ამიხსენი. ყველა საინტერესებს თუ კი თქვენ ამ თემაზე დაილაპარაკეთ, ხო, უკაცრავად. თავარია დაიწყოთ ამაზე საუბარი. ყველა საინტერესებს ეს თემა. შემდეგ უნდა გადაუგზავნოთ თქვენს ახლობელს და მეგობარს, უნდა გადაუგზავნოთ, მეგობრებო, მასალები, პრეზენტაციის მასალა, ან ვებინარზე დასვათ, ან პრეზენტაციაზე დასვათ, მისცეთ მული, მისცეთ სარეგისტრაციო მული.
და ამის შემდეგ ამას უკვე მეორე ნაბიჯი ქვია და ამის შემდეგ მეგობრებო აუცილებლად თუნდა დააკეთოთ კიდევ ერთი კონტაქტი, რომ გაარკვიოთ ის ადამიანი გაერკვია ამ მასალაში თუ ვერ გაერკვია. შეძლო თუ არა რეგისტრაცია, შეძლო თუ არა გარკვევა ამ მასალაში, გაუჩნდა თუ არა ეს კითხვები. აი ეს მესამე ნაბიჯი ყველაზე მთავარი არის. დღეს ჩვენი გუნდი, საქართველოს გუნდი სხვათაშორის სოციალურ ქსელებში გაკეთებული სარეკლამო მასალის, ასე ვთქვათ, მასალის დაინტერესებული აუდიტორიასთან მუშაობს. ამას ქვია მეგობრებო ცივი კონტაქტები. ამ ადამიანებთან ყველაზე მნიშვნელოვანი არის მესამე ნაბიჯი. პირველი, როდესაც ჩვენ მას უკავშირდებით, იმიტომ რომ ის თვითონ დაგვიკავშირდა, თვითონ გამოვიდა კონტაქტზე და გვითხრა მაინტერესებს და ამიხსენით, ხო? პირველი ზარი ყველაზე მარტივია. მეორე არის მასალების მიწოდება. აი მესამეა ყველაზე მთავარი. მივაწოდეთ მასალები. ხშირად არის ხოლმე, რომ ადამიანები ვერ იცლიან, რომ მასალას გაეცნონ. აუცილებლად უნდა დაუკონკრეტოთ, როგორ უნდა გაეცნოს მასალას, რა დროს, ჩამოართვით პირობა ადამიანს, მერე რა რომ ის არის უცხო, როდის მოიცლის. ყველაფერი გაკეთეთ ისე, როგორც კლიენტს უნდა. გამოკითხეთ, რა დროს იქნება მისთვის კომფორტული ჩვენი ზარი. და როდესაც ის გეტყვით, რომ აიცით რა, ეს ორი დღე არ მცალია და მოიცლი მესამე დღეს და მეთვითონ დაგიკავშირდებით, მაშინ ეუბნებით, ეს ბოლო პასუხია ხოლმე, როცა არ იცის რა გიპასუხოთ, გეუბნებათ, მეთვითონ დაგიკავშირდებით. არ თუ თქვენ შეგქვედრიათ ასეთი რამე ცხოვრებაში, რომ კლიენტები თვითონ ოპერატორებს იშვიათად რომ უკავშირდებიან. ისინი ყოველთვის არიან მოლოდინში, რომ ოპერატორი აქეთ შეეხმიანება, ხო? ნუ ასე არის აწყობილი ადამიანის ფსიქოლოგია, თუმცა ესეც კლიენტების შეხმიანებაც ბევრი გვაქვს, ხო? თუ კი ის აფიქსირებს, რომ მე გავეცნობი ორ დღეში და თვითონ შეგეხმიანებით, ეუბნებით, კარგით, მადლობთ, ორი დღის მერე, ესე იგი, თან უზუსტეთ დროს. თუ ეს ორი დღე არის მაგალითად ორ შაბათი, ეუბნებით, ძალიან კარგი, დიდი მადლობა. ორ შაბათს, ესე იგი ორ დღეში, მე თქვენ დაგიკავშირდები, თქვენ არ შეწუხდეთ. აქ ერთი მომენტიც არის, რომ ის ფიქრობს, რომ თქვენ ეუბნებით, რომ არ დაიხარჯოს და როგორც ოპერატორი თვითონ უკავშირდებით და არაფერი ამაში ზედმეტი არ არის და უხერხული და სიტყვა რომ გაქვს დატოებული, მოლოდინის რეჟიმი მაინც აქვს. და ორ შაბათს, რომ თქვენ ზავს გარახორციელებთ, მას ეს არ გაუკვირდება. პირიქით გეტყვით მადლობას. მე მგონი გასაგებად ავხსენე. თუ რაიმე არის გაუგებარი, შეგძლიათ ჩატში კიდევ დასვათ კითხვა, მეგობრებო, თუ რაღაცა ვერ გავიგეთ, ხო? მოკლედ, აი ეს მესამე ნაბიჯია ყველაზე მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მესამე ნაბიჯზე, მეგობრებო, წდება ფაქტიურად ის ნაბიჯი, რომელიც უკვე უკავშირდება ინვესტიციებს. ძალიან ბევრი ზარები. აი ნახეთ, მე ამ ბოლო ხანებში ხშირად ვაკვირდები ხოლმე პარტნიორების მუშაობას, რომ ერთი და იგივე ადამიანთან შეიძლება ძალიან ბევრი ზარი მოხდეს. ერთი შეკითხვა, მეორე შეკითხვა, მესამე შეკითხვა, მეოთხე შეკითხვა. ეს არის ერთი ნაბიჯი, მეორე ნაბიჯი, მესამე ნაბიჯი, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე ნაბიჯი და იცით რა არის? აი დააკვირდით ჩვენს ტრენინგებს, მეგობრებო. თუ თქვენ იმას, რასაც აკეთებთ 10 ნაბიჯში, 4 ნაბიჯში ჩაეტევით, დარწმუნებული იყავით, რომ მეოთხე ნაბიჯი იქნება მოლაპარაკება ინვესტიციებზე. ეცადეთ, რომ თქვენი ინფორმაცია, თქვენი კითხვა პასუხი ამოწუროთ აი ამ 4 ნაბიჯში. ეცადეთ. ყოველ შემთხვევაში მეოთხე ნაბიჯი ყველა შემთხვევაში ყველაფრის ამოწურვა უნდა იყოს. მეხუთე, მეექვსე, მეშვიდე, მერვე აღარ უნდა მოხდეს. თუ ადამიანს უნდა გაკეთდეს ინვესტიციები და მას ეს მოეწონა, ის აუცილებლად ამ 4 ნაბიჯში უნდა ჩატიოთ თქვენ. იმანეს არის ის თქვენ რა ნაბიჯებს აკეთებთ, მაგრამ პროფესიონალური მიდგომით მე ამ ტრენინგებს ყველათ არ ვატარებ, მეგობრებო, და მინდა ზუსტად იცოდეთ, რომ 4 ნაბიჯი, რაზედაც მელაპარაკობ ძალიან ხშირად, არის 4 ნაბიჯი მუშაობის პროცესში რეალური. მეხუთე, მეშვიდე, მერვე ზარი არის უკვე ტყუილი ზარი. გამიგეთ? შეიძლება იყოს მეოთხე ნაბიჯი, ერთი ეტაპი 4 ნაბიჯი გავიაროთ, თქვათ, რეგისტრაცია და ვერიფიკაცია. და უკვე მეხუთე ნაბიჯი იყოს უკვე ინვესტიციაზე შეხვედრა. პირდაპირ კონკრეტულად ეუბნებით, რომ ჩვენ შემდეგ შეხვედრას გეგმართ ამ დროს და მე და თქვენ ერთად გავივლით ინვესტიციის საკითხს. და უნდა უთხრათ, რომ ასე მუშაობს კომპანია. ეს არის კომპანიის პრინციპები, ეს არის კომპანიის იდეოლოგია, ამის იქეთ არსებობს რაღაც ჩარჩოები. გამიგეთ? და მიხვდებიან ჩვენი კლიენტები და ჩვენი აუდიტორია, მიხვდება, რომ კომპანიას არ ცალია ზედმეტი ლაპარაკისთვის, არ ყვება არავის, არ ეხვეწება არავის და თუ თქვენ ასწრებთ ჩემთან ერთად ინფორმაცია აითვისოთ და
გამომყვეთ და ინვესტიციას გააკეთოთ, ესე იგი თქვენ ჩვენი კომპანიის წევრი ხდებით. თუ არა და უკაცრავად. გამიგეთ? აი ახლა მაგალითად ეს ყველაფერი ძალიან გამოგადგებათ ცივ კონტაქტებთან მუშაობის პროცესში. ახლობელ ადამიანებთან მეგობრებო, შეიძლება ეს ნაბიჯები არ დათვალოთ. ის არის ახლობელი, მიუხედავად იმისა, რომ აქვს უდიდესი ნდობა თქვენი, შეიძლება ეს ნაბიჯები არ დათვალოთ, მაგრამ თუ დათვლით, თუ გააკეთებთ ზუსტად, რასაც მე თქვენ გეუბნებით, ახლობელთან ზუსტად მეოთხე ნაბიჯი გააკეთებს თქვენი ახლობელი ინვესტიციას. გადაჭარბებული არც ინფორმაციის მიწოდება არ ვარ და არც გადაყოლა, არც გადაჭარბებული მადლიერება და ქება კლიენტის თუ აუდიტორის ნამდვილად არ არის საჭირო. იცით, საქებარი ვინ არის? საქებარი არის ადამიანი, რომელიც დროულად მიხვდება სად ვეპატიჟებით, რამხელა საჩუქარს ვაძლევთ და ის ამ გადაწყვეტილებას ღებულობს. აი ამ შემთხვევაში შეიძლება ადამიანს შეაქო, მაგრამ თუ ის სვავს 200 შეკითხვას, ყველა ზარზე ახალ-ახალს იგონებს და ასე შემდეგ, ხო, ნამდვილად არ არის საქებარი, რომ ეს არის ადამიანი, რომელიც ჩვენით დაინტერესებულია თურმე. არ არის მასე. გამიგეთ, დაზოგეთ თქვენი ენერგია და დრო მინდა გითხრათ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასე რომ, მეგობრებო, ჩვენთან, ჩვენს მუშაობაში არსებობს სპონსორის 7 ამოცანა. აი ეს სპონსორი ხარ მაშინაც, როცა ებადეჟები, სპონსორი ხარ მაშინაც, როცა ყავს პარტნიორები გუნდში, მეგობრებო, და ამას ყველას ქვია სპონსორი. სპონსორი, გზამკვლევი, ტრენერი, ყველაფერი ხარ შენ. ამ შემთხვევაში არსებობს 7 ამოცანა, რომელიც უნდა შეასრულოთ, მეგობრებო. ესე იგი, პირველი, აუცილებელია და მნიშვნელოვანია, რომ თქვენს პარტნიორთან ერთად გაარკვიოთ, რა მიზნებით მოვიდა. აი ნახეთ, პარტნიორი ქვია იმასაც, ვინც არის რეგისტრირებული, პარტნიორი ქვია იმასაც, ვისაც ინვესტიცია გაკეთებული. რახან ადამიანმა გადაწყვიტა და მან რეგისტრაცია გააკეთა, გაფორმდა, ასე ვთქვათ, როგორც ეძახით ხოლმე, ვერიფიკაციაც გაიარა, მოდით ვთქვათ, თუნდაც ისევ ცივ კონტაქტებზე, რომელთანაც დღეს ჩვენ ვმუშაობთ, და დავარქოთ, რომ ის არის პარტნიორი, მე რა რომ ინვესტიცია არ აქვს. მასთანაც შეიძლება ჩემო ძვირფასებო მიზნების დასახვა, იმიტომ რომ დაუნიშნეთ ერთი შეხვედრა, ეს იქნება ვთქვათ მესამე ნაბიჯი ან მეოთხე ნაბიჯი და უთხარეთ, მოდით მე და თქვენ, რახან თქვენ გახდეთ ჩვენი პარტნიორი. რახან თქვენთვის გახსნილია მთელი პლატფორმის ყველა ინფორმაცია, რახან თქვენთვის გახსნილია SkyWay ჯგუფი და ყველა ინფორმაცია, დოკუმენტები, ყველაფერი უკვე გახსნილია თქვენთვის, როგორც ვერიფიცირებული პარტნიორისთვის, მოდით მე და თქვენ მიზნები დავისახოთ. და დაინტერესება ის ადამიანი რანაირი სახით შეიძლება, რომ მან თქვენთან ერთად მიზნები დაისახოს. იცით რა არის მიზანი ამ მომენტში? მიზანი ის არის, რომ ის რომ დარეგისტრირდა და ის უნდა გახდეს ინვესტორი. და თქვენ ისე უნდა წაიყვანოთ საუბარი, რომ ადამიანს ათქმევინოთ რა აქვს მიზანი ის რომ დარეგისტრირდა. აი ხა გვიხარია, რომ ცივი კონტაქტებით შემოდიან სოციალური ქსელებიდან, გაუხარდათ, მოეწონათ, აღფრთოვანებულები არიან ჩვენი შეხვედრის მერეც კი ამბობენ, აღფრთოვანებული ვარ თქვენი პრეზენტაციით, აღფრთოვანებული ვარ ამ ტექნოლოგიებით, არაჩვეულებრივია, რა კარგია რომ სოფლიო გადარჩება და ეკოლოგია და ასე შემდეგ, ემოციებს ვერ ფარავს, იცით, ზოგი. მაგრამ ის არ არის ჩამოყალიბებული, რომ გააკეთა რეგისტრაცია და ვერიფიკაცია, რისთვის გააკეთა? მხოლოდ იმიტომ, რომ ყოველ დღე შევიდეს და ტელევიზიასავით ახალ-ახალ გადაცემებს უყუროს, მხოლოდ ამისთვის, რომ გაერთოს, იმიტომ რომ პანდემია და სხვა საქმე არაფერი აქვს. მერე და თქვენ ამისთვის ხომ არ გცალიათ? ამიტომ, მეგობრებო, აი ეს პირველი ამოცანა იყოს, მოდით ჩემგან დავალება, აპრეძილენია ცელი, გავარკვიოთ ამ ადამიანებთან რა მიზნებით გაფორმდნენ. მარტო იმიტომ, რომ გვათვალიერონ? არ არის მასე, ხო? ამიტომ მოდით და აი ამ შეხვედრაზე პირველი კითხვები, გახსნილი კითხვები დავსვათ და უთხრათ. თქვენ რახან გახდეთ ჩვენი პარტნიორი? ჩემო ძვირფასო, თამაზი ხარ თუ ლელა თუ ვინც ხარ, ხო, მოდით მე და თქვენ დავგეგმოთ, რა არის თქვენი მიზანი გაფორმების, ხო? რა შეიძლება, რა ნაბიჯები შეიძლება გააკეთოთ? ეს ყველა საინტერესებს, ვერ მომდასვათ ესეთ შეკითხვა. რა ნაბიჯებინა გავაკეთო, რომ ვიყო თქვენი პარტნიორი? ვიყო თქვენი აქტიური პარტნიორი, რა ნაბიჯებინა გავაკეთო? პირველი ნაბიჯი არის ინვესტიცია. მოდი, თუ ფინანსური ნაწილი არ აქვს მოგვარებული ადამიანებსა, დღეს გასაგებია, რომ არის ძალიან დიდი პრობლემა. დააწყებინეთ მინიმალურით, მაგრამ მასთან ერთად მიზნები დასახეთ. ნებისმიერ ადამიანს, აი მერწმუნე, თუ იმან დააჭირა ხელი აი ამ კლავიშას, ნახა ეს ვიდეო, შეახსო თავის ელექტრონული ფოსტა, ის ეძებს რაღაც ახალს. ნებისმიერ ადამიანს შეუძლია იმ წუთში გადარიცხოს $25. ლარში კონდეს ანგარიში,
მაგრამ ლარიდანაც ირიცხება ეს თანხები, მე ფინანსურ ნაწილზე მე ვილაპარაკებთ, ესეც ყველაფერი მალე მოგვარდება, მეგობრებო, პრობლემები აღარ იქნება, სამაგიეროდ ჩვენ ამათან უკვე მიზნები დასახული გვექნება და თუ კი ადამიანებს ნაბიჯს აკეთებს და უკვე ინტერესი ჩადო თავისი ფინანსების, თუნდაც ეს იყოს 25 და 50 დოლარი, ხო? მასთან უკვე ვაგრძელებ მუშაობას. შემდეგ ჩვენ შეგვიძლია უთხრათ, რა, თქვენ როგორც მოხედით? იცით რამდენი ადამიანია თქვენს გარშემო, ვინც დაინტერესებულია? მოდით უთხრათ თქვენს მეგობრებს ამის შესახებ. გნებავთ, გნებავთ. კი ბატონო, დაუნიშნეთ შეხვედრა. შემოიყვანეთ Zoom-ში ის ახალი თავის მეგობართან ერთად, ხო? ჩართეთ საქმეში, პროცესში ჩართეთ. შემოიყვანეთ ვებინარზე, შემოიყვანეთ პრეზენტაციაზე, დაურეკეთ და უთხარეთ. აი შენ რო კითხვები გქონდა ჩემთან, შენ ახლა შეგიძლია შეკითხვები გვალმაგიდაზე დასვა. მოდი რა შენ შეკითხვები დასვი ამ გვალმაგიდაზე. ადამიანები ჩართეთ პროცესში. მარტო მათი ზარის გაშვება, რეგისტრაცია, ბუნების გაგზავნა, არ გეგონოთ რომ ეს არის მუშაობა, მეგობრებო, მუშაობა იწყება მხოლოდ მერე, როდესაც ეს კონტაქტები შედგება. ეს ხალხი მზად არიან იმისათვის, რომ რაღაც ახალს შეეხონ. თუ თქვენ არ გააგრძელებთ მათთან მუშაობა, ისინი ყველაფერი მათ ავიწყდებათ მერე. ამიტომ ძალიან აქტიურად ჩართეთ ეს ადამიანები პროცესებში. ერთხელ ვერ შემოვა ბინარზე, ორჯერ ვერ შემოვა, მესამედ შემოვა, მეხუთეთ შემოვა. ოღონდ არ მიატოვოთ და ყოველთვის რაღაც ინფორმაციულ ვაკუუმში არ ამყოფოთ ეს ადამიანები, ხო? აქვე დაგეგმეთ დრო, როგორც ის გეუბნებათ, რომ იცით რა, მე დღეს დრო არ მაქვს, რომ ინფორმაციას გავეცნო და როგორც კი გავეცნობი, დაგიკავშირდებით, პირიქით, იქეთ დაგეგმეთ დრო მასთან ერთად. უთხარეთ რა, თქვენ მაგალითად იმ კვირაში, აქედან აქამდე, ოთხ შაბათს დღის პირველ ნახევარში, დღის მეორე ნახევარში თუ დრო გექნებათ, მოდით დავამთხოთ ჩვენი საათები და მე და თქვენ შევხვდეთ ერთმანეთს და ვისაუბროთ მე თქვენთან ერთად. გავივლი თქვენთან ერთად, გავივლი შემოთავაზებებს, წინადადებებს კომპანიის და იმ სიახლეებს, მოგიყვებით რაც კომპანიაშია, ხომ გაინტერესებთ? კი, და დაინიშნება ასეთი შეხვედრა. ესეც დროის დაგეგმარება გამოგივათ, ხო? ასევე დაპატრიჟეთ შეხვედრაზე. აი მაგალითად როგორ შეხვედრაზე ჩვენ ჩავატარეთ პრეზენტაცია ახლა ამ დღეებში, ხო? ამ პრეზენტაციაზე შეგიძლიათ შემოიყვანოთ თქვენი სტუმრები, გნებავთ ნაცნობები, გნებავთ უცხო კონტაქტები, ხო? პრეზენტაცია მოასმენინეთ ერთხელ, ორჯერ, სამჯერ. ის ადამიანის ქვეცნობიერში რჩება, მეგობრებო, ეს სულ უტრიალებს და სურვილი უჩნდება, მუდმივად არის мотиваცია ჩვენი პრეზენტაციების დროს და მას უჩნდება სურვილი, რომ ინვესტიცია უფრო სწრაფად გააკეთოს. თუ გაკეთებულია პატარა დიდი ინვესტიციაზე გადავიდეს და ასე შემდეგ, ხო? მოკლედ, მეექვსე ამოცანა არის სპონსორის და პარტნიორის, მეგობრებო, ის რომ არ მიატოვოს თავისი კლიენტი და თავისი პარტნიორი და მასთან ერთად ყოველთვის გაიაროს, როცა შეძლებს, რა თქმა უნდა, დაგეგმილ დროს, არა ყოველთვის, არამედ დაგეგმილ დროს, გაიაროს ყველა იმ შეკითხვებზე პასუხები მისცეს, რაც მას აინტერესებს. თუმცა ეს არ უნდა იყოს რაღაც გრძელვადიანი, უვადო და დაუსრულებელი არ უნდა იყოს, ხო? როდესაც თქვენ მასთან ერთად ისაუბრეთ ამ კითხვა-პასუხის რეჟიმში, იცით როგორ უნდა დაამთავროთ ეს შეხვედრა? უნდა კითხოთ: ვუპასუხე თუ არა მე თქვენს ყველა კითხვას? ამ ადამიანმა უნდა იცოდეს, რომ თქვენ მის ყველა კითხვას უპასუხეთ, მაგრამ მან ეს უნდა დაგიდასტუროთ. ეკითხებით: კმაყოფილი ხართ თუ არა? ვუპასუხე თუ არა თქვენს ყველა შეკითხვას? თუ გეტყვით, იცით რა, უპასუხეთ, მაგრამ კიდე მაქვს შეკითხვები. კი ბატონო, დასვით. და ამისთვის არ უნდა დარეკოს 200 ჯერ, არ უნდა მოგწეროთ 200 ჯერ, ხო? აი იცით რა, თქვენი შეხვედრის მერე ის უნდა წავიდეს კმაყოფილი და თვითონვე უნდა გააჟღეროს, რომ მე კმაყოფილი ვარ და ბოლომდე გაიცით თქვენ ჩემს კითხვებს პასუხი. აი ამას რო თვითონ აღიარებს, ის თქვენ შეხვედრის მერე აბსოლუტურად სხვანაირად დაიწყოს ფიქს კომპანიაზე, ხომ? აი ასეთი მეთოდებით, მეგობრებო, ჩვენ შეგვიძლია ჩვენს ახალ პარტნიორებთან ერთად გავაკეთოთ ასეთი სამუშაო, მეგობრებო. ასევე აქვე შეგიძლია თქვენ პარტნიორთან ილაპარაკოთ, როგორ შეიძლება მას შექმნას თავისი ორგანიზაცია, რომელიც მას მიეხმარება შემოსავლების მიღებაში. აი ეს გუნდი, რომელზედაც თქვენ მას დაელაპარაკებით, უნდა უთხრათ, რომ ან ისე შეგიძლიათ შექმნათ გუნდი, როგორ თქვენ მოგზანდით, ან მე შემიძლია მოგეხმაროთ, თუ კი თქვენ შემახვედრებთ თქვენს ნაცნობებს. მოდით გაუზიაროთ ეს სიახლე თქვენს მეგობრებს. თუ კი ის ადამიანი თანახმა არის, რომ თავის მეგობრები მოიწიოს და რომელიმე პლატფორმაზე ჩაატაროთ პრეზენტაცია, სამკაციანი, ხუთკაციანი, ორკაციანი, ერთკაციანი, მნიშვნელობა არ აქვს, ხო? თუ ეს ადამიანი დაიწყებს მეგობრების დაპატიჟებას და მოწევას ამ ინფორმაციების მისაცემად, ჩათვალეთ, რომ თქვენ უკვე შეგიძლიათ მასთან ერთად შექმნათ ძალიან სერიოზული გუნდი, ხო?
და აი ეს გუნდი და ახალი ადამიანები სხვათა შორის ჩვენს ახალ პარტნიორებს ძალიან დიდ სტიმულს აძლევენ, მეგობრებო. როდესაც ჩემი ოჯახის წევრი ინტერესდება თქვენი გაღებული წვლილით, თქვენი გადადგმული ნაბიჯებით, ხო? როცა თქვენი ოჯახის წევრი ინტერესდება, თქვენ წარმოედგინეთ, ისიც კი ძალიან უხარია ადამიანს ახალს, ხო? და მით უმეტეს რომ ძალიან გაუხარდება მას თუ კი მისი მეგობრებიდან, მისი გარემოციდან, მისი ნაცნობებიდან ან ბიზნეს პარტნიორებიდან ვიღაცა გადაწყვეტავს, რომ მასავით თქვენსავით გააკეთოს ინვესტიცია. აი ამ შემთხვევაში ძალიან ბედნიერია ხოლმე ადამიანი, ხო? აი ყველაფერი ამასთან დაკავშირებით, მეგობრებო, არის ერთი ორგანიზებული მუშაობის პროცესი, რასაც ქვია ჩვენი ყოველდღიური რეულები, ბლოკნოტები. ჩვენ ეს ყველაფერი, რასაც ახლა ჩვენ ვილაპარაკეთ, პირველი შეხვედრა, მეორე, მესამე, მეოთხე, ეს ყველაფერი უნდა ჩავწეროთ. გავაკეთოთ ცხრილისებური ასეთი გრაფა, რომელსაც ჩვენ აღვნიშნავთ ამ ადამიანებთან აი ამ ნაბიჯებს. თუ ჩვენ აქა-იქა გვექნება ეს ჩაწერილი და ამას არ გავაკონტროლებთ, რამდენჯერ შევხვდით ჩვენ პარტნიორს, რამდენჯერ შევხვდით კლიენტს, რომელ ნაბიჯზე ვარ, პირველზე, მეორეზე, მესამეზე თუ მეოთხეზე, თუ თქვენ ამას გააკონტროლებთ, იცით, მიხვდებით, რომ ზედმეტად არავის აღარ უნდა დაუნიშნოთ შეხვედრა, ზედმეტად არ უნდა გადაყვეთ. იმიტომ რომ ეს ზედმეტი კითხვებზე პასუხიც ხანდახან საქმეს ძალიან აფუჭებს. ასეთი შთაბეჭდილება რჩებათ კლიენტებს, რომ ჩვენ სულ მზათავართ, რომ მათ ასე ვთქვათ, მათ ზარებს ყოველთვის უპასუხოთ, გვაქვს ამდენი დრო, ან რაღაცა სახვეწარი გვაქვს. გამოზომილად უნდა გააკეთოთ ყველაფერი. უბრალოდ თუ ამას არ ჩაიწერთ, მეგობრებო, ხო, ვერ გათვლით თქვენ რომელ კლიენტთან რამდენი ხანი მუშაობთ. ამიტომ არის საჭირო, აუცილებელი პირობა, მეგობრებო, რომ თქვენ მუდმივად იწერდეთ იმ საკითხებს, რა საკითხებზე მიდის საუბარი მასთან ერთად. ეს აუცილებელია. არა მარტო ის უნდა ჩაეწეროთ, რომ თქვათ, ორ შაბათს ამა და ამ რიცხვში, ამა და ამ საათზე მე შევხვდი ადამიანს, არამედ ისიც უნდა ჩაეწეროთ თქვენ მასთან ერთად რაზე ისაუბრეთ. შეიძლება ეს საუბარი მთლიანად ჩაეწეროთ და იყოს ნახევარი გვერდი, მაგრამ აუცილებლად ჩაეწეროთ. მე მაგალითად ვაკვირდები ბოლო პერიოდში, რომ ძალიან ბევრი კლიენტი და ძალიან ბევრი დაინტერესებული ადამიანი მოდის ინფორმაციის მისაღებად და უკვე ვეღარ ვიგებ ხოლმე და მერევა ვისთან რა ვისაუბრე და დავიწყე უკვე ამის ჩაწერა. აბსოლუტურად დავიწყე ჩაწერა რა ვესაუბრე ადამიანს. იმიტომ რომ ეს არის მნიშვნელოვანი. შემდეგ ძალიან უხარიათ ხოლმე ჩვენს კლიენტებს, როდესაც იმას ხომ ხოლმე თქვენთან ქონდა საუბარი. ეს თქვენ ყავთ 10-15 კლიენტი, რომელთანაც სხვადასხვა სამუშაოს ატარებთ და მერე ვერ იმახსოვრეთ. იმან ის კარგად დაიმახსოვრა თქვენ რაზე ელაპარაკეთ. რიცხვი დაინტერესებულია ამ თემით, ხომ? ამიტომ მეგობრებო, იმ მისი საუბრიდან რო შემდეგ ზარზე თქვენ პასუხს გაიგებს და ისევ იმ თემას თქვენ უბრუნდებით, ჯერ გაკვირებულია ხოლმე ადამიანი, რომ როგორ გახსოვთ ეს, მაგრამ მეორე ძალიან დიდ ყურადღებას გრძნობს. აი ეს არის ზუსტად ის ყურადღება, რისთვისაც ადამიანები ჩვენთან მოდიან. რაც ყველას აკლია, მეგობრებო, დღეს უდიდესი ყურადღება ჩანს კონკრეტულ რაიმე საკითხს, როდესაც თქვენ ახსენებთ და თქვენ იმაზე აგრძელებთ საუბარს. აი აქ ჩანს ყურადღება, ის არ არის რომ ორჯერ დაგირეკავთ და ორივე კითხვაზე პასუხს გასცემთ. არა, ეს არის შეცდომა. უნდა უთხრათ რომ უკაცრავად არმცალია, მე თქვენ ჩაგწერთ, მოაგროვეთ თქვენი კითხვები და ერთ ზარზე გიპასუხებთ. გასაგებია? და არა, აი ეს არანაირად არ შეიძლება, რომ ყველა კითხვაზე და ყველა ზარზე ელაპარაკოთ მასთან ერთად. მაგრამ აი როდესაც თქვენ დანიშნულ შეხვედრაზე და შუალედიც არის რაღაც, ხო? იქ იწყებთ იმ თემაზე ლაპარაკს, რომელზედაც პირველ შეხვედრაზე გაჩერდით. აი აქ ის გრძნობს თქვენ რამდენად ყურადღებით ექცევით კლიენტს. ეს არის ისეთი ფსიქოლოგიური მომენტი, როდესაც ადამიანს პირდაპირ იზიდავთ. გამიგეთ? ამიტომ აი ჩემი რჩევა იქნება, აუცილებლად ჩაიწერეთ რაზე ელაპარაკეთ ადამიანს, თუნდაც ყველა სიტყვა ჩაწერეთ, რომ შემდეგი შეხვედრა იცოდეთ უკვე როგორ დაიწყოთ, სად დაამთავროთ, სად დაიწყოთ. გამიგეთ? ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, ხო? ასე რომ მეგობრებო, ჩვენ ამ ტრენინგებზე ძალიან დეტალებსაც გამდივართ ხოლმე, ხო? ტელეფონზე როგორ უნდა ვილაპარაკოთ, როგორ მივესალმოთ, როგორ უნდა ვკითხოთ, აქვს თუ არა მას დრო, რომ ჩვენ ცუდ დროს არ დავრეკოთ. ხშირად ხდება ხოლმე, როდესაც ვრეკავთ ადამიანთან, ზოგი საჭესთანზე, ზოგი სამსახურშია, ზოგი თათბირზეა, ხო? და რაღაც ისეთ მომენტში ირეკება თქვენი ზარი, რომ მას პასუხის გაცემა არ შეუძლია და იმის გამო რომ უხერხულად არ ჩავარდეს საზოგადოებაში, შეიძლება უცებ გითხრათ, არ მაინტერესებს, ეხლა დრო არ მაქვს და არც მაინტერესებს. რაღაც შეიძლება ისე პასუხით გაქცეს, იმიტომ რომ
თქვენ მისთვის მაინც როგორც ოპერატორის როლს თამაშობ, თუ ის არის ცივი კონტაქტი. მე ნაცნობებზე არ ლაპარაკობ, ხო? ნაცნობების ასე თუ ისე გრაფიკიც კი ვიცით, რითი არიან დასაქმებული და ასე შემდეგ. ცოტა სხვა მომენტია, ხო? მაგრამ თუ ჩვენ ვილაპარაკებთ ცივ კონტაქტებზე, ხო? აი ზუსტად ეს მომენტია გასათვალისწინებელი. თუ ადამიანები ტელეფონს აიღებენ გასაგებერო არ ძალიან, მაგრამ თუ იღებენ და მალევე ასრულებენ საუბარს, ეს ნიშნავს, რომ ისინი დაკავებულები არიან. არასოდეს არ დაგავიწყდეთ, რომ ვკითხათ, თქვენ თუ გაქვთ ეხლა 5 წუთი დრო, ან 3 წუთი დრო, რომ მე თქვენ ინფორმაცია გაგაცნოთ. რამდენი გჭირდება დრო, ზუსტად იმდენი დრო გითხეთ. გამიგეთ? გაქვთ თუ არა საერთოდ დრო შეგძლოთ ეს კითხოთ, ან რა დროისთვის დაგიკავშირდეთ. თუ გეტყვით, რომ ეხლა არ მცალია და სხვა დროს დამირეკეთ, მაშინ იქვე უთხარით რა დროს უნდა დაურეკოთ. იქვე ეტყვით, რომ კარგით, მადლობა, დიდი მადლობა, ხვალ დაგირეკავთ ამ ადამ დროს. გაწყობთ? თუ გეტყვით, კი, მაწყობს, ესე იგი იმ დროს დაურეკავთ მეორე დღეს. მოკლედ, მთელი პროცესი შედეგის იწყება აი ამ ზარის შეთანხმებიდან, მოლაპარაკების შეთანხმებიდან, დროის დაგეგმარებიდან. აქედან იწყება შედეგების პროცესები. თუ ჩვენ გვინდა რომ შედეგი მივიღოთ, ამ შედეგში როლს თამაშობს ზარის გაშვების მომენტიდან დაწყებული ყველა წვრილმანი, ასე ვთქვათ, ყველა წვრილმანი თამაშობს როლს. ამას ყურადღება მიაქციეთ, მეგობრებო, დააკონკრეტეთ ყველაფერი, ხო? თუ მაგალითად საუბარში დაკონკრეტება გვიჭირს და ასე შემდეგ, ჩვენ შეგვიძლია, მეგობრებო, ზუმში შევიკრიბოთ და კონკრეტული ზარები გავიაროთ. აი კონკრეტული დაურეკოთ ერთმანეთს, თქვათ, გავივარჯიშოთ და იქ გავიაროთ კონკრეტული მასალა. აი ზუსტად როგორ დავსვამდი შეკითხვებს, აიდან დავიწყებდი, სად დავამთავრებდი, თუ მამისამართებს ან მეუბნება იცით რა მე ხლა არ მცალია, რა შეიძლება იმ ერთ წამში თქვენ რაღაცა უთხრათ ისეთი, რომ ინფორმაცია მაინც მისცე და დატოვოთ, რომ კარგით, მადლობა, უკაცრავად მადლობა. ამას ეტყვით, რომ უკაცრავად მადლობა ნახვამდის არ უნდა იყოს. თქვენ იქვე უნდა დატოვოთ ინფორმაცია, რომ მაშინ მე თქვენ ხვალ დაგირეკავთ. დღის საათები უფრო გაწყობთ თუ საღამოს? იმან ერთი სიტყვა უნდა გითხრათ, დღის საათები და მორჩა დაემშვიდობებით. მაგრამ სიტყვა უნდა ჩამოართვათ. თუ ამას ახერხებს, ასე ვთქვათ, ადამიანი ტელეფონზე საუბრის დროს, ეს არის უნიკალური. და თქვენ რომ ეს მოახერხოთ, ამაზე ვარჯიშია საჭირო. მე ამ ვარჯიშისთვის თქვენ გებადეჟებით ზუმში, დავნიშნოთ დღე და ამაზე ვივარჯიშოთ. ვივარჯიშოთ, რომ უფრო ეფექტური იყოს თქვენი გასაუბრებები, მეგობრებო, ხო? ეხლა რაც შეეხება ჩვენ გავიარეთ პირველი ნაბიჯი, მეორე ნაბიჯი, მესამე ნაბიჯი, მეოთხე ნაბიჯი, არის უკვე მოლაპარაკება, როგორ უნდა მოვილაპარაკოთ ინვესტიციებთან დაკავშირებით. მე ეხლა მინდა, მეგობრებო, ჩვენ გადავიდეთ კონკრეტულად იმ საინვესტიციო პაკეტებზე, რომელიც დღეს ჩვენს პლატფორმაზე არის. ყველასთვის რაც არის სასაჩუქრეზე, ჯერ არ ვლაპარაკობ. რას ნიშნავს დავგეგმოთ შეხვედრა პოტენციურ ინვესტორთან, ასეთ კლიენტთან, ასე ვთქვათ, და ვეუბნებით, რომ მე თქვენ ინვესტიციების საკითხში შემოთავაზებებს გაგიკეთებ და თქვენ ძალიან მოგეწონებათ. აი ასე შეგიძლიათ უთხრათ. და მაგალითად ხვდებით ონლაინში და თქვენ აი ონლაინში, Skype-ში, ან თქვა Zoom-ში, აი ესე გაუხსნით პლატფორმას და ეუბნებით. აი ნახეთ, ვინც არის ადამიანი, ან თქვა ლელა ქვია, ხო? აი ნახეთ ქალბატონო ლელა. აი ახლა თქვენ ხედავთ აი ამ ფორმატში ორ პაკეტს, ორივე ძალიან მნიშვნელოვანს. ამ ორივე პაკეტსა განსხვავებული ფორმა. აი მაგალითად ამას, აი ამებს მაგალითად აი ამ პაკეტებს სხვანაირი ფორმა აქვს, აი ამას სხვანაირი აქვს. მაგრამ თქვენ ხედავთ, რომ მე თქვენ განსხვავებულ ფორმატს გაჩვენებთ. ახლა რატომ აჩვენებთ თქვენ პირველ რიგში აი ამ ფორმატს? ნახეთ, ეს ორი პაკეტი განსხვავდება ყველა დანარჩენისაგან. და რატომ? იმიტომ რომ დააკვირდეთ, არავინ არ აკვირდება ამას. დააკვირდეთ, რომ დააკვირდეთ, აქ არის ყველაზე დიდი რაოდენობის აქციები მოთავსებული. ნახეთ, სულ არის $3000 პაკეტი, ქალბატონო ლელა, ეუბნებით. სულ არის $3000 პაკეტი. თვეში $1000 გადახდით. მაგრამ სამაგიეროდ, მეგობრებო, ნახეთ, სამაგიეროდ პირველ $1000 რომ გადაიხდით, გაქვთ 33000 აქცია, მეორე $1000-ში გაქვთ 38000 აქცია და მესამე $1000-ში გაქვთ 47000 აქცია. ჯამში ეს არის არაჩვეულებრივი დისკონტი და ნახეთ როგორ არის. პირველად დისკონტი 33-ია, მეორედ 38, მესამედ 47. ამას რატომ უხსნი ადამიანს, რომ ეს პაკეტი განსხვავდება ყველა დანარჩენისგან? $3000-ის ოდენობის პაკეტი არც გვაქვს და თანაც სამ ნაწილად არის გაყოფილი.
ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ასევე სტრაფი სტარტი ქვია, ხო? სტრაფი სტარტი ნიშნავს, მეგობრებო, რომ $300 ერთხელ შეიტანს, აი ჩვენ გქონდა მაგალითად ახლა ბოლო ხანებში აქციები $1000-იანი პაკეტების, ხო? $1800-იანი და ასე შემდეგ. იცით რა, პარტნიორებმა თითქმის 9000-ზე მეტი ერთბაშად დაფარეს. ესე იგი, მათ გქონდათ ხელში თანხა, რომლითაც რაღა განმადებები ვიხადო, ბანამერტიანად შეიტანა 6 თვე, 7 თვე და მე თქვა, როცა მოიძიეთ ახლა დანარჩენი მე დაფარა. უფრო ძირითადად ერთიანი გადახდებით გადაიხადეს განმადების პაკეტებიც კი, ხო? თუ ადამიანს მაგალითად აქვს აი ესეთი მიდგომა, რომ ამდენ თვე განმადებების ყურებას ურჩევნია ერთბაშად გადაიხადოს, აი ეს სტრაფი სტარტი აუცილებლად შესთავაზეთ, მეგობრებო. $600-ად, აი ნახეთ, $600-ად 18000 აქციას ყიდულობს ადამიანი. 18000 აქციას. და თუ თქვენ ელაპარაკებით კლიენტს, გამომახვილეთ ყურადღება, რომ 18000 აქცია ჩემო ძვირფასო არის $18000 რომ წარმოიდგინოთ. და თქვენ დღეს ამას იღებთ $600. $18000 იდულობ $600. აი ასეთი სახით უნდა აუხსნათ პაკები და პაკეტები და არა ვთქვათ როგორც უბრალოდ რაღაც ვიზუალურად აი ესეთი პაკეტებია, ხო? აი მაგალითად რა არის ახლა ჩვენს პლატფორმაზე, ხო? ნახეთ. $250-იანი პაკეტი. თუ კლიენტი მზად არის იმისათვის, რომ ინფორმაცია მიიღოს, თუ კლიენტი მზად არის იმისათვის, რომ დარეგისტრირდეს, ვერიფიკაცია გააკეთოს და ასე შემდეგ, რატომ არ უნდა იყოს მზად, მეგობრებო, რომ $250-იანი პაკეტი პირველადი გადახდით $25-ით მან ეს პაკეტი გახსნას. ის აუცილებლად იქნება მზად. უბრალოდ ჩვენ ვერ უხსნით ისე, რომ ამ ადამიანს ეს მოვანდომოთ. ნახეთ, დაკვირდი ქალბატონო ლელა, $25 დღეს ლარში არის, ნუ სადღაც 80 ლარი, ვთქვათ. მაგალითად, ხო, კურსის მიხედვით გადავიანგარიშოთ, არ ვიცი ხა მეტია თუ ნაკლები. ჩვენ ეს 80 თუ თუნდაც 100 ლარი იყოს, ხო? ერთჯერადი შეტანით, ხო? ჩვენ შეიძლება დავხარჯოთ 2 დღის საკვებში. კი, 2 დღის საკვებიც მნიშვნელოვანია, მაგრამ თქვენ ამით შექმნით ჯავშანს პაკეტის, რომელიც სულ $250 დღეს და თქვენ გექნებათ 5750 აქცია, თუმცა აქ მარტო 5750 არ არის ეუბნებით. თუ თქვენ ამას ეხლავე გააკეთებს რეგისტრაციის დროს დაჯავშნით პარალელურად აი $25 შეიძლება და დაჯავშნით, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ ამასთან ერთად კიდე საჩუქარიც მოგდით აქციები, საჩუქრათაც მოგდით. ეს გექნება თქვენ 5750 და პლუს კიდე საჩუქარი აქციები $6000 აქციამდე გამოგივათ. და 6000 აქცია ნიშნავს $6000, რომელსაც თქვენ დღეს ყიდულობთ $250. თუმცა დღეს 250-ს არ იხდით, იხდით მხოლოდ 25-ს. შემდეგ $25 როგორმე გადაიხდეთ, შემდეგ თვეს მერე კიდე, შემდეგ თვეს და ასე 10 თვის განმავლობაში, თვითონ არ ყოფილა ეს $25. ისე გადაიხდით უმკინელოდ, რომ ვერც კი გაიგებთ. ადამიანს დაწვრილებით აუხსენით, რას გაძლევს $250-იანი პაკეტი. მათ მუდმივად აქვთ კლიენტებს, აქვთ მუდმივად ესეთი შეგრძნება. კი მომეწონა, კი დავაჭირე იქ $100-იანი ინვესტიცია წერია და არა $250-იანი, მაგრამ იმან ხომ დააჭირა, ესე იგი $100-იანი საწყობდა, მაგრამ საქმე საქმეზე რომ მიდგება და ვერ რისკავს და ვერ აკეთებს, თქვენ შესთავაზეთ ეს პატარა პაკეტი, გააკეთოს, რომ ის იყოს კომპანიაში და რას რახან მან $100-იან საინვესტიციოს დააჭირა ხელი რეკლამის დროს სოციალურ ქსელებში, ხო? ის იმ $100-იანს მაინც იყიდის ხვალდაზე. აი მერწმუნეთ, რომ ასე იქნება, ხო? და ასე დაწონებით უხსნით ასევე, მაგალითად $500-იანი, ხო? $13000 წილი, $13000, $13000 $500-ში უნდა იყიდოთ დღეს. და ცოტა ხანი მოიცადეთ. არ ღირს, მოცდა ღირს. ამას საჭმელი არ ჭირდება, სასმელი არ ჭირდება, ენერგიის ფულის გადახდა და კომუნალურები არ ჭირდება, უთხარით. ხო? თქვენ დღეს $50 შეიტანთ, დაჯავშნით ამ პაკეტს, ჯამში, რასაც გადაიხდით $500-ად. დაგრჩება 13000 აქცია პლუს საჩუქარი ბონუსი აქციებისა და თუნდაც ეს $13000, რომელიც თქვენ უნდა აიღოთ რამდენიმე ხანში და აიღებთ კიდევაც, ასეთი სახე ძალიან მალე იქნება, მეგობრებო, ეს თქვენ გრჩებათ $500-ში. როგორია, მოგწონთ? რა თქმა უნდა, მოსწონს. უბრალოდ ცოტა ხანს მოიცადეთ და დაივიწყეთ, რომ თქვენ ეს გაქვთ. აი დაივიწყეთ, იმიტომ რომ $50 თვეში არანაირი ისეთი თანხა არ არის, რომ უჭერდეს ადამიანს ამის გადახდა. უბრალოდ სწორად აჩვენეთ, ლამაზად აჩვენეთ, კარგად აჩვენეთ და
უნდა მიხვდეს ის ადამიანი, რომ ეს არის ძალიან სარგებლიანი პაკეტი და აი აქ ნახეთ საჩუქარიც არის, აი პლუს 7250 აწერია. გამიგეთ? და ასე შემდეგ. ასეთი სახით თითოეულ აი ამ პაკეტებს თითოეულს რო გაივლით, მე ეტყვით რომ აი აქ ნახეთ როგორი პაკეტებია ჩვენს პლატფორმაზე შემოდიან ადამიანები, რომლებიც ამას მიდულობენ და ამას აკეთებენ 2014 წლიდან. აი თქვენ რომ დაწროლებით აუხსით პაკეტებს, მე ეს აუცილებლად აჩვენებ და უთხარით რომ $5,000 გადახდით, 2,500,000 წილი გაქვთ. 2,500,000 წილი. $2,500 გადახდით, 1,200,000. ეს თვეშია, მეგობრებო, ხო? შემდეგ $1,000 თვეში გადახდით, 450,000, თითქმის 500,000, ხო? 500 და ასე შემდეგ ჩაყვებით. ეს პაკეტები არის ცალ-ცალკე განხეგული პატარა პაკეტები, ხო? 2000-ის ჩათვლით. და შემდეგი უკვე მე ცალ-ცალკე აღარა მაქვს და რატომ? იმიტომ რომ აი ამ ცხრილში არაჩვეულებრივად ჩანს ჯერ წერია დიდები, მერე წერია პატარები. თქვენ იწყებთ პატარებიდან ახსნას, 25-იანი, 50-იანი, 100-იანი, 200-იანი. და შემდეგ ამას უკვე ზემოდან იწყებთ. აი ქედა 5000 თვეში, $2,500 თვეში, $1,000 თვეში, $500 თვეში. აი ამას მე რეიწყებთ და რატომ აჩვენებთ ამას? აუცილებლად არ გეგონოთ რომ ადამიანი ამბობს რომ მე ფული არ მაქვს, ის ფინანსურ და ეკონომიკურ კრიზისზე საუბრობს და თქვენ ჩათვლით რომ ეხლა ეს არის ძალიან უადგილო რომ მე მას 50000-იან და 25000-იან პაკეტებზე ველაპარაკო. არა მეგობრებო, ეს იმისათვის არ არის რომ რახანის გაჭირებაზე ლაპარაკოს, მას ეს არ ეკუთვნის. არა, მან უნდა იცოდეს რომ ამ კომპანიას სიძლიერე, ძალა, იმიჯი და ყველაფერი სწორედ ამ პაკეტებშია. რომ ადამიანები, რომლებიც ამას ყიდულობენ, ესენი აქ უხვად არიან. ის მიხვდება ამ კომპანიის ზალას, გარანტიებს დაინახავს აი ამ თანხებზე, როცა არის ლაპარაკი. როცა $25-ზე ლაპარაკებით და რჩებით $25-თან, მას გარანტიები სწორედ იმიტომ არა აქვს და ყველაზე მეტად ეჭვიეპარება დაბალ ინვესტიციებით, ვინ შემოდიან. იმიტომ $25 ვისი გარანტიაა მითხარით? არაფრის, არც $50. კი, შეიძლება იყიდო ეს პაკეტები, მაგრამ გარანტიები ჩანს სწორედ მსხვილ ინვესტიციებში. მსხვილ ინვესტორები უქმნიან იმის კომპანიას, მეგობრებო. საქართველოსიც ასე იყო. საქართველოსი, როდესაც კეთდებოდა და კეთდება და მოდის მსხვილ ინვესტორი, ჩვენ მისი გამჟღავნების უფლება არ აქვს. ეს არის კონფიდენციალური, მაგრამ მე როგორც საქართველოს რეგიონალური განვითარების კურატორი, მე ძალიან კარგად ვიცი რა რაოდენობის კეთება ესეთი პაკეტები და როცა კი ფორმდება ეს პაკეტები, მე ამას მამაღლა ვაჟღერებ. ეს არის ძალა, მეგობრებო, და იმიჯი კომპანიის, რომელიც ხვასაც აძლევს აი მ გარანტიებს, რომ ის თავის $100 თუ თავის $200 აიღებს ხვალდაზე 15000-ის და 13000-ის სახით და 6000-ის სახით და 20000-ის სახით დოლარში. გამიგეთ? ეს პაკეტები აძლიერებს იმის კომპანიის. ამიტომ თქვენ არავითარ შემთხვევაში არ გააკეთოთ ესეთი რაღაც, რომ ილაპარაკოთ დაბალ პაკეტებზე 2000 ჩათვლით და ამაზე აღარ ილაპარაკოთ. პირიქით, დაიწყეთ $25 საუბარი და ნელა-ნელა ადით და მერე დაიწყეთ აქედან და ჩამოდით მერე $500 თვეში აქამდე. ეს ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას გეუბნებით მე თქვენ და კარგად დაიმახსოვრეთ. ეს ცხრილი, მეგობრებო, მნიშვნელოვანია რომ გაიაროთ თითოეულ კლიენტთან ერთად და ამისათვის რომ თქვენ ეს გაიაროთ, ცალკე შეხვედრაზე უნდა დაიბაროთ ადამიანი. უთხარით რომ მე თქვენთან საინვესტიციო წინადადებები მაქვს. ყველაფერი კარგია, დარეგისტრირდით, ვერიფიკაცია გაიარეთ, ვისაუბრეთ რა მიზნებით მოხვედით, რა გინდა თუ გააკეთოთ ამ კომპანიაში და მოდით ახლა დავგეგმოთ, რომ დაახლოებით დაგვჭირდება 9:00 საათი, თქვენთვის როდის იქნება კომფორტული, მოდით მე ამას ჩავინიშნა, მეც რომ აწყობდეს ისე და მე და თქვენ შევხვდებით. თუ დავგეგმოთ მაგალითად სამშაბათ დღეს, ეუბნებით კარგით, დიდი მადლობა, ესე იგი ჩვენ შევთანხმდით სამშაბათს ამ და ამ საათზე, მე თქვენ ორშაბათს საღამოს დაგირეკავთ და შეგახსენებთ. ან კომპანიიდან დაგირეკავენ და შეგახსენებენ ამ დროს. ან თუ გინდათ საერთოდ მოეთყვით, მაგრამ დაარეკეთ ან დაარეკინეთ ვინმე სხვა პარტნიორს, სხვა ხმით და შეახსენეთ, რომ თქვენ ხვალ გაქვთ დაგეგმილი ამ და ამ საათზე შეხვედრა. ყველა დეტალი რაზედას ვლაპარაკობ, ყველაფერი მუშაობს, მეგობრებო, იმისათვის რომ ეს ადამიანი გადაწყვეტილებამდე მივიყვანოთ. და აი ამ შეხვედრაზე თქვენ იხილავთ აი ამ პაკეტებს ასეთი სახით. ვისაც გჭირდებათ ეს სლაიდები, მე თქვენ გადმოგიგზავნით და ზუსტად ასეთი სახით იმუშავეთ. ან თუ გჭირდებათ ჩემი დახმარება, Zoom-ის პლატფორმა გვაქვს, მე მოგცემ Zoom-ის ბმულს, შედით იმუშავეთ. გასაგებია? იმუშავეთ ამ Zoom-ის პლატფორმაზე და
აქ თქვენივე ეკრანის გაზიარებით აჩვენეთ ადამიანებს ზუსტად ასეთი ფორმით, ხო? აი ყველაფერს ამას რომ მორჩებით, მე შეგიძლიათ უთხრათ, თუ გაქვთ, რა თქმა უნდა, თქვენ სასაჩუქრე პაკეტი, აქ 11 დღე უკვე აღარ დარჩა, აქვე შეგიძლიათ უთხრათ, რომ მე შემიძლია თქვენ აი ეს სასაჩუქრე პაკეტი გაგაკეთებინოთ. მართალია, მე არ ამახსოვ თქვენ გაჩუქოთ, აი მაგალითად აქედან რომელიმე შეგიძლიათ ამოარჩიოთ. მართალია, მე ეს არ ამახ, მაგრამ მე შემიძლია შემოგთავაზოთ, გააფორმოთ თქვენი ოჯახის წევრი, რომელიც არის 55 წლის ზევით, ის დაფიქრდება. ნახე რამხელა შანსი მაქვს, რომ აი ამხელა რაოდენობის აქციები ვიყიდო. გააფორმოს ის თავის დედა თუ ვინც იქნება და მასთან გააკეთოს აი ამ პაკეტის შეძენა. თუ გაქვთ, აჩუქეთ. ამიგეთ, მეგობრებო. და ამიტომაც ეს არის აუცილებელი, რასაც მე თქვენ გესაუბრებით, რომ ეს ყველაფერი აჩვენოთ. ეს ყველაფერი არის, მეგობრებო, რასაც ეძახიან გარანტიებს. ძალიან ბევრი კითხვები ისმებოდა გარანტიებთან დაკავშირებით ჩვენს შეხვედრაზე, გვალი მაგითა რომ ჩავატარეთ კითხვა-პასუხის რეჟიმში და ამ შეკითხვებში უმრავლესობას გარანტიებს ითხოვდა ყველა. თუ ადამიანი პლატფორმაზე არ შეიყვანეთ, თუ ადამიანს არ აჩვენეთ ყველაფერი, გარანტია მარტო სიტყვა არ არის, არც დოკუმენტი არ არის გარანტია, რომელსაც ბეჭედი არ ყია და იურისტის ხელმოწერა აქვს. დაგავორი მაგალითად, კი ბატონო, ამობეჭდილი მქონდა ბაჩვენე. ეს არ არის გარანტია, ეცით გარანტია არ არის, აი ეს რაზედაც მე ვილაპარაკე. ინვესტიციები 150,000-იანი არის გარანტია კომპანიის. გამიგეთ რა შეასაქმე. ამას აკეთებენ ადამიანები, ეს არ არის მხოლოდ საქართველო, ეს არის მთელ მსოფლიოში გაშლილი ბიზნესი. არის ქვეყნები, არის ევროპა, არის ვიეტნამი, არის ინდონეზია, არის ნიგერია, არის, ნუ არ ვიცი, რამდენი ქვეყანა, რუსეთი, ამხელა რუსეთი, ხო? უზარმაზარი ინვესტიციებია გაკეთებული, მეგობრებო. სად არის გარანტიები? გარანტიები არის სწორედ აი ამ ინვესტიციებში. ეს ინვესტიციებია ყველაფრის გარანტიები, რომ შენი $25 არ დაიკარგება და შენი $2000 და $200 არ დაიკარგება. აი აქ არის გარანტიები, როცა ადამიანს მილიონები აქვს ჩადებული ამაში და უკვე ელოდებიან შედეგებს. აი ეს არის $25-იანი ინვესტორის გარანტიაც. ც გამიგეთ. აი ეს არის და არა ის რომ დოკუმენტ ბეჭედი არ ყია. კი ბატონო, წაიკითხა დოკუმენტი, დახედა, მაგრამ ბევრი ვერაფერი გაიგო. ამიგეთ რა შეასახმე. ამიტომ არის საჭირო და აუცილებელი შეხვედრის დანიშნა, სადაც ვილაპარაკებთ კონკრეტულად ინვესტიციებზე, კონკრეტულად პაკეტებზე, კონკრეტულად მაღალ პაკეტებზე ვილაპარაკებთ და მე მაგალითად ერთი შეხვედრა დავასრულე აი ასეთი გრაფიკით და ვაჩვენე. ეხლა მეგობრებო, აი დააკვირდით, აქ წერია 2020 წელი. მე-15 ეტაპი 2020 წელია და 21 წელი დაიწყო. ნახეთ რა პატარა დრო დაგვშა და ადამიანს ვიზუალურად აუცილებლად მოაჩვენოთ ეს და უთხრათ. ნახეთ მხოლოდ ეს დრო დაგვრჩა და მხოლოდ ის პაკეტები, რაც აი აქ არის დარჩენილი, მორჩა. თქვენ შანსი ამის აღარ გექნება სულ ცოტა ხანში. მადლობა თქვით, რომ თქვენ ახლა შეგვეხმიანეთ. როგორ მოგწონთ? ეკითხებთ, ხომ მოგწონთ? თქვენ როგორც ის რომ შანსი აღარ გექნებათ, ბოლოდინის რეჟიმით ძალიან ცოტა დაგჭათ. ნახეთ, აი აქ რომ მოვიდა ადამიანი, ეს ვიზუალურად უნდა აჩვენოთ, აი აქ რომ მოვიდა 2014 წელს. თქვენ ამ ადამიანისგან რამდენად განსხვავდებით თუ ატყობთ? ნახეთ, რამდენი წელია აქ? რამდენი წელია? 2014, 2, 3, 4, 5, 6, მე-7 წელია, მეგობრებო. და ადამიანს უნდა გააგებინოთ ეს, რომ აქ რომ ადამიანი მოვიდა და ინვესტიცია გააკეთა. დღეს რო შენ სარჟას უყურებ და შენ რომ მარინა გორკას უყურებ და ტრანსპორტი რომ მიფრინავს და მოფრინავს და ამას რო უყურებ და თაშიგნით რო ჯდები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი ვინ შექმნა? იცით, აი აქ მოსულმა ინვესტორმა, აი აქ გადახდილმა ფულმა შექმნა ეს ყველაფერი. და შენ სად მოხვედი? აი აქ მოხვედი, 2021-ია უკვე, 20 კი რა 21-ში. და დაგჭა სულ ერთი ნაბიჯი წარმატებისკენ. შენი ფული აქ რო ჩადო, $25 კი არა, ადამიანს გაუშვება სრული 100,000 ჩადოს, ნეტა მსქონდეს, ხო? გამიგეთ რა შეასახმე. ეს დეტალები თუ არ აუხსენით, ეს დეტალები თუ თვალით არ აჩვენეთ ვიზუალურად, არ უთხარით ადამიანს, რომ აი ეს დაგჭა, აი ეს მომენტი, მაგრამ განამარტო ის რომ აქციების შესყიდვისით რო არ დაგჭა. მოლოდინის რეჟიმიც ეს არის, მეტი არ არის. ამის მერე არის ბირჟა, ამის მერე არის ყველაფერი და შენ თუ ასრებ და კომპანიის აქციას ყიდულობ, ესე იგი შენ უკვე ხარ ძალიან დიდ მოგებაზე გასული. მორჩა. მიხვდით რატომ ამაქვს ეს სლაიდები, რომ უნდა იცოდეთ როგორ წარმოადგინოთ ვიზუალურად, რომ ადამიანები მიხვდნენ რას ვთავაზობთ ჩვენ დღეს. რა მნიშვნელობა აქვს, ის არის ნაცნობი ბიზნესული თუ აბსოლუტურად უცხო ადამიანი. მან ჩვენ გვიპოვა. და გვიპოვა სწორედ იმიტომ,
რომ ის ეძებდა რაღაცას და თუ ის ეძებდა, მოდი და დააყენეთ ისე საკითხი, რომ რასაც ეძებდა, მიხვდეს, რომ ამას ეძებდა და მორჩა. გასაგებია, მეგობრებო? ძალიან, აი, ძალიან გულითადად მინდოდა, რომ დღეს აი ეს თქვენთვის გადმომეცა. თუ კიდე გინდა დაწროლებით ვილაპარაკოთ ამ თემებზე, კიდე შევხვდეთ Zoom-ში და კიდე ვილაპარაკოთ. დეტალებში ვილაპარაკოთ, როგორ შეიძლება, მეგობრებო, ადამიანებს, როგორ შეიძლება ადამიანებს გადაწყვეტილება მივაღებინოთ. გამიგეთ, როგორ შეიძლება მივაღებინოთ გადაწყვეტილება. ეს აუცილებელია, რასაც მე თქვენ გეუბნებით, რომ ასე უნდა ვიმუშაოთ. და იქნება არაჩვეულებრივი შედეგები. ეხლა მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო იმ ადამიანებს, ვინც 2020 წლისათვის და მიმდინარე პერიოდისათვის უდიდესი შრომა გაიღო, წარმატებებს მიაღწია, მინდა მიულოცო მათ ეს წარმატებები, ამას აუცილებლად გამოვაქვეყნებ, იმიტომ რომ ისე მოხდა, რომ მრავლად არიან პარტნიორები, წარმატებულები, კვალიფიციურები, სტატუსი რომ მოემატათ, შემოსავალიც მოემატათ, გამარჯვებული პარტნიორები ყავს ძალიან ბევრი, ხო? და ასევე მიულოცო იმ ახალ პარტნიორებს, რომლებიც გახდნენ ჩვენი კომპანიის ოჯახის წევრები, ახლები, რომლებიც შემოვიდნენ, ასევე სოციალური ქსელებიდან მოსული ჩვენი აუდიტორია და ასევე ჩვენი ნაცნობები და მეგობრები. გილოცავთ, მეგობრებო, ყველას აი ამ წარმატებებს და 2021 წელი ყოფილიყო თქვენთვის სიახლეების წელი, წარმატებების წელი და დაგეგმეთ დიდი მიზნები, რომ მიღწეული იყოს ამ წელიწადში, იმიტომ რომ 21 წელში ყველა მიაღწევს თავის მიზანს. თუ ჩვენთან ერთად დაგეგმავთ, ჩვენ გაძლევთ გარანტიებს, რომ ნამდვილად გექნებათ წარმატება 2021 წელში და დიდი მადლობა დღევანდელი აუდიტორიას, დღევანდელი ვებინარისთვის, ჩემთან ერთად ყოფნისთვის, წარმატებებს გისურვებთ, კარგად ზანდებოდეთ.